ცოტაც ვაცადოთ ამას. ტემპერატურა უნდა დაუჭიროს. აჩვენე ძვალი, აი რომ მიხვდეთ ეს დამზადა თუ არა, აი ესე უნდა დუღილი დაიწყოს. აი ეს ორი ცალი ღა ესე დარჩენილი. ცოტა აქეთ მოვწევ რა და აი ეს. ეხლა ცოტა ხანით ვაცადოთ, დიდი ხანიც არ უნდა რა. და ბატონო დავით გაჭმევ ძალიან მაგარ რაღაცას. ნახო, კარგი. გაკეთდა. ახლო მოიტანე. აი შეხედეთ ესენი შიგნით რო დუღილს იწყებს. ესე იგი ეს ამბავი უკვე გაკეთებულია. თან კაი სუნია. ეს Happy Dog-ის მოტანილი საჭმელი ეს დანგავმორთი ხელში გიჭიროს. ძაღლი აღარ მოვიდა რომ ვაჭამოთ, მაგრამ თუ მოვიდა ჩვენ მაინც აქა ვართ. ეს გამოვიღოთ, დავდოთ აქა. ჰა? არა, არ დავაფარო, მაწყობი, მაინც იწამით. ეხლა ნახე რა უნდა ვქნა. ამას როცა აკეთებთ. შავი პური უხდება და აიღებთ ორცალ შავ პურს, მაიცა. აი ესეთი დანა მაქვს. Old Bear ქვია. Old რა არის? ბებერი? ანუ მოხუცი დათვიო რა. პირველად ახსნი, არც გამომიღია. ეს სნაიპერს ჯიმ მაგვაწოდა. მაგვაწოდა, მაგრამ არ უფეშქო. მთელი მოთხრობა წერია. ვეფხისტყაოს. არა, აქ წერია ალბათ ამ დანის ისტორია რა. ამდენი რა უნდა იყოს. ეს არის ოფიციალური შეუმტარი იტალიური დანაა. ხო და ამაჩვენე როგორი დანა ერთი.